Sa parlamento opoziția prezidents Rick Gareshe sesiis moțovisken parlamentis tamjdomareski sesiis mosamzadevlat saciro procedurabis ganxorcielebisken mouzodebs specialur ganxadebas sa parlamento opoziciis nazili da damoukitebeli deputatebi uertdebian masshi aghnishnulia rom opoziciis mier shetavazebuli dghis tseserigi evrokavshiris mier gatsemuli 12 punktis shesasrulebeli tsinapirobidan ramdenime mimartulebas politikuri polarizaciis aghmobkhras sasamartlo sistemis damoukidebobas, elituri corupției, შემთხვევების გამოძიებას და anticorupțiului სააგენტოს შექმნას ეხმიანება, ქართული ოცნების უარის შემთხვევაში ოპოზიციური სპექტრი, ხელისუფლებისგან დამოუკიდებლად, დაინტერესებული საზოგადოებისა და სამოქალაქო სექტორის ფართო ჩართულობით გააგრძელებს, ევროპული ინტეგრაციისთვის სავალდებულო რეკომენდაციების შესასრულებლად, საჭირო ნაბიჯების გადადგმას. ოპოზიციის მოთხოვნა Rick Gareshe sesiis moțoevis șesaheb aris konstituțiuri da kartuli osnebis veravitari araseriozuli ganmartebebi amas ver sheuchlis khels turme ekhla sdomaro moviciot sanakhaobat gadaikceva ai es ari kartuli osnebis argumenti sanakhaoba da kartuli osnebis danashavlebuli kmedebebi სანახაობაზე მეტი რომ არის, ამას ყველა ხედავს ქვეყანაში. Ეხლა ჯერი არის ქართულ ოცნებაზე. Მა ის ან ჩააბარებს ტესტს, ან ბოლო ტესტს მოდით. Მე არა მაქვს არანაირი ასე თქვა ილუზია, მაგრამ ან ჩააბარებს ან ტესტს, ან მოხდება მისი სრული ილუსტრაცია. Თუ ის იტყვის უარს Rick Gareshes ხდომაზე, საკონსტიტუციო ცვლილებებზე, მართლმსაჯულების რეფორმაზე, ანტიკორუფციული ბიუროს დაუყოვნებლივ შექმნაზე, რაც არის მოთხოვნილი ევროკავშირის მხრიდან, ეს კიდევ ერთხელ ქართულ საზოგადოებას და ჩვენს ევროპელ პარტნიორებს აჩვენებს, რომ ჩვენ გვაქვს ოლიგარქული რეჟიმის ცოლთან ქართული ოცნების სახით საქმე და არა საქმის მკეთებელ ადამიანებთან. ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ აბსოლუტურად ყველა ფორმატს გამოვიყენებთ, სადაც კი არსებობს მცირედი შანსი, რომ ამ რეფორმების პროცესს ხელი შეუწყოთ. ჩვენ გვაქვს ერთადერთი მიზანი ჩვენს პოლიტიკურ პარტიას, რომ დეკემბერში საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღოს. Opoziția sa se hotărăște și suiră pe națiile obas, are sam toropul sector tanțape și hotărăște și suiră pe națiile obas, da, sam și au ajuns și se șartulive. Rick Gareshe sesiis moțovis motxovnes ar uertdebian partiebi girchi da mokhalakheebi, amboben rom mati opozicioneri kolegebis gegma bundovania da Rick Gareshes khdomebistvis mzad ar arian. Ჩვენ არ ვაწერთ ხელს ამ მოთხოვნას იქ ორი მიზეზის გამო. Ერთი ოპოზიციას ჩვენს გარეშე წოფის ხელმოწერები და მეორე ჩვენ მიგვაჩნია რომ ახლა ოპოზიცია არ არის მზად Rick Gareshes ხდომისთვის არა ჩამოყალიბებული მოთხოვნები სრულად არ არის სათანადოდ ნამუშევარი მათ შორის ქართულ უცნებასთან და სხვა მოწევას ხდომის მოწევისთვის არ მიგვაჩნია მაინც და მაინც სწორად თუ ამ ხდომის მოთხოვნის მიზანი არის უბრალოდ ზოგადი პოლიტიკური რაღაც პერფორმანსის გამართვა რომელიც აქამდე ხდებოდა ხოლმე მე ასეთ რაღაცების მიმართ სკეპტიკურად ვარ გაწყობილი, ზოგადად არ მომწონს და არ ვიღებ მონაწილეობას. ვინაიდან არ არის გარაგათული შედეგს. Rick Gareshe სესიის მოწვევის აუცილებლობას ვერ ხედავს მმართველი გუნდი. Უფრო მეტიც ხელისუფლების წარმომადგენლები ოპოზიციის ამ ინიციატივას საცირკო წარმოდგენას უწოდებენ. Უკვე იმდენ ხანი ამაზე საუბრობენ, რომ ახლა უკვე მალე მოვა მორიგი სესია. ასე რომ მე მგონი მორიგი სესიამდე ვერ შეთანხმდებიან საბოლოო ჯამში ამ საკითხზე. მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ თვითონაც ვხვდებიან, მაგრამ დღის წესრიგი არ აქვთ ამ სესიისთვის. საუბარი გესმის, შინაარსი ამ სესიას არ გააჩნია არანაირი. Razet ისინი საუბრობენ, ეს არის სწორედ რადიკალიზაცია, რაც მოვისმინე მე თქვენს ახსენებთ. Რომ რაღაც პროექტი ინიცირებულია და ეს განვიხილოთ, ეს არის არაინკლუზიური პოლარიზაციის ხელშემწყობი მიდგომა. თქვენ კარგად ისის და ასევე საზოგადოებას შევახსენებ, რომ Rick Gareshes ხდომაზე არაფერი სამუშაო პროცესი არ იქნება წარმართული გარდა ერთისა, ეს იქნება საცირკო წარმოდგენა, მაგრამ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის ცირკის უფასო ბილეთების დარიგებას ჩვენ არ ვაპირებთ. Ჩვენ ვაპირებთ, რომ სამუშაო წარმართოთ იმდაგვარად, რომ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის საკუთარ თავზე იგრძნონ ინკლუზიურად ის განვითარება, რომელსაც ჩვენ ქვეყანას მოუტანთ.